ჩვენი სახლი საბოლოოდ ცურდა ინგრანატია, არ საერთოდ აღარაფერი არ დარჩა. მეწარ დღეშია ძალიან კარგად იცით რამდენი გადაღებებია, არავინ ჩვენი პატრონი არ არის და ვისაღ მიშას სახში ვარ მე გამგებლის ლაბაძის სახში და იმ სახშაც საშიშროება ყოველ დღე უფრო იხსნება და ლამის არ მოყვებით ყოველ ღამეში. ჩვენი რვა ოჯახის ვითხოვთ რომ გამოგვიცდეს პატრონი, ესენი არაფერს არ ხპატრონობს და თუ ვინმე არ ხელისუფლებაში და ისეთ ვინმე არის უნდა დაგვეხმაროს. რვა ოჯახი ისეთ საშინელ დღეში ვარ და ამ რვა ოჯახს 10-ჯერ რვა ოჯახი ემატება ყოველ დღე, კი არა კლდება, ემატება და ემატება ხალხი. მიმართეთ სანამ მანდატს არ ავიღებ, არაფერი არ გეშველება. თუ არც მანდატი გშველი შენ შემოგევლე და არც ვაჟა გშველი და არც არავი. არავინ არ არის ჩვენი პატრონი. ვართ ასე ჰაერში გამოკიდებული სულ. ეს იყო ალტერნატიული ფართებზე საუბარი. ჩვენ უთხარით, რომ აი სამხედრო ბინები რომ არის გაღმა. ჯერ გითხრეს, რომ გადავხედავთ ამ საკითხს და მერე უარი გითხრეს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ამ სოფლიდან სად უნდა წავიდე შვილო? მკვდრები აქ ამყავს მე დამარხული. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. არაფერი არ მინდა სხვაგან მე. სასახლე რომ მომცენ არ მინდა. მომცენ ის იყიდონ, გააკეთონ, ააშენონ და მოგცენ შეგვიყვანონ. ზამთარი მოდის. გაზაფხულზე უკვე აქ ერთი სახლი აღარ იქნება. აქ მიწეული ყავს საქონელი ყველაფერი. ხო და წუხელი კიდემ გელმა შემიჭამი ერთი სიძეში. აღარ მაქვს სადგომი არაფერი. დახმარება უცხარი. ათაშევე ჯერაფერი თანხები გვაქვს. შარშანდელ ლაკეთ. ერთი ხუნჯელი, ექვსჯერ ლეველი. არავით არის, ჯერ სახსრები არ გვაქვს არაფერი და მერე ბოლოს რაღაცა მოძეს 150 ლარი. ეს იყო და ესე. მისევნეგ, არც ყურადღება არაფერი კაცი, არც ისე არაფერი. ვადივართ ასე. ამ 2-3 თვის მანძილზე ეს ყველაფერი ხდება ძალიან სასწრაფო და ჩვენც ვერ გარკვეულვართ, არის მეწყერული ზონა, სასწრაფოდ ვითხოვთ პირველ რიგში, რომ გეოლოგებმა ეს სიტუაცია დაადგინონ, რა ხდება. არის როგორც თითქოს ვულკანური ამოფრქვევები ხდება. წყალი გამოდის ზოგიერთ ეზოში. არ ვიცი, მოყვება ზოლად დიდი ხრამები, ესე იგი თვალუწვდენელია ხრამები, მხელა ნაპრალებს აკეთებს. ნუ არ ვიცი რა, რა საფრთხე პირველ რიგში ხალხია, ნუ არ ვიცი, აი ბავშვებიც, დიდებიც, მოხუცები, ბევრი ერთ-ერთი რომელიც 5 დღის წინ გამოასახლეს სახლიდან, დაინგრა იმის სახლი და სრულიად ჯამთელი დაიღუპა. ახლა აქაც ნახე, ნუ მართლა ეს მართლა საოცარი არის იმ თვალსაზრისით, რომ რამდენიმე ხანია, როგორც ამბობენ, რამდენიმე წელია ეს პრობლემები არსებობს. ხელისუფლება თით-თითზე არადებს აიმსოდ, რომ რაღაცით უშველოთ, რაღაცით დაეხმაროს ამ ადამიანებს. ამ ადამიანებს სასწრაფოდ ჭირდებათ შველა. ეს არ არის პრობლემა, რომელსაც შეიძლება ადამიანმა თვალი დაუხუჭოს და რაღაცა მოდუნდეს, ასე ვთქვათ. აი, ისეც კი ფიქრობ თქვი კიდეც, რომ აი როგორ ძინავს ამ სოფლის რწმუნებულია თუ გამგებელია და იმ ხელმძღვანელობას, რომელმაც იცის ეს მდგომარეობა და არაფერი ამ ხალხისთვის არ გაუკეთებია. სასწრაფოდ გასახლება საჭიროებს ეს უბანი და რაღაც დიდ დახმარებას. აი მისოდ, რომ ცხოვრება მოიწყონ ზამთარში, აქ დაწვიმები რო დაიწყება, მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი საფრთხე არის, რაიმე ტრაგედია არ დატრიალდეს. გაგზავნილია წერილი და ველოდებით გეოლოგებს და ეგ უნდა მოხდეს მთლიანად გაღმასკვლის შემოწმება რა. და ესე იგი დასკვნა დაიდება, ალბათ მან 10 ოჯახი კი აღარ იქნება, 60 ოჯახამდე მაინც იქნება მაგ დღეში რა. და აი ველოდებით რა. აწყურის დასახლებასთან მდგომარეობა ვიცი, თქვით დღე უარესდება, მეწყერის ზონა უფრო დიდი და დიდი ფართობი მოიცვა. ამას ჩვენ ძალებით ვერ გავუკლავდებით. ჩვენ ყავდა სპეციალური კომისია ჩამოყვანილი გარკვეული დროის წინ. გეოლოგები ყასხედელობაში, ეხლაც მოვითხოვეთ მათი ჩამოსვლა. ისინი ჩამოვიდნენ, კიდევ დადებენ შესაბამის დასკვნას, თუ რატო დიდდება ეს არეალი მეწყერული ზონის. და იქ უკვე ათობით სახლია საშიშროების ქვეშ და ოჯახები და ამას უკვე ჩვენ ძალებით აღარ გავწოდებით და ანუ გეოლოგების დადებული დასკვნის შემდეგ მიმართავთ დახმარებისთვის საქართველოს მთავრობას.